აბაშიძე-კარასინის ფორმატის გაუქმება და ზურაბ აბაშიძის თანამდებობიდან გადადგომა მოთხოვნებით რამდნიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ აქცია გამართა გამომსვლელები მთავრობის ადმინისტრაციასთან შეიკრიბნენ. ადგილზე ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა მუშაობს, ის ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, რა ხდება ამ წუთებში და უფრო კონკრეტულად აქციის მსვლელობისას რა განცხადებები გაკეთდა? ლიზა, ამ წუთებში აქცია სახელმწიფო კანცელარიასთან დასრულებულია დახლობით 9:30 საათის განმავლობაში. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აქ შეკრებილი იყო. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ითხოვდნენ კარასინი აბაშიძის ფორმატის გაუქმებას და ასევე ზურა აბაშიძის გადადგომას. გაისმოდა შეძახელები საქართველოს რუსი ყოფილი რუსი დიპლომატის გარეშე და ასევე შორს ჩვენგან რუსული დიპლომატია. აი ეს იყო ის ძირითადი და მთავარი არგუმენტები, რომელსაც ასახელებდნენ ზურა აბაშიძესთან მიმართებაში. ასევე ისინი ამბობდნენ, რომ თავად აბაშიძე-კარასინის ფორმატი, ეს არის მოღალატეობრივი ფორმატი, რომელიც საქართველოს საგარეო პოლიტიკას არათუ დაეხმარება, არამედ პირიქით ხელს შეუშლის. ღირსეული ხალხი, ქართველი ხალხი, არ დაუშვებთ, რომ საბჭოთა დიპლომატმა ტრის და ოკუპანტის ერთგვარ ლაპარაკოს და თავრობა ვალდებულია აღასრულოს საკუთარი ხალხის ნება. ერთად უთხრათ საბჭოთა დიპლომატს: გადადაქი! ეს არის ბრძოლა თავისუფლებასა და დიქტატურას შორის. ეს არის ბრძოლა ბოროტსა და კეთილს შორის. ეს არის ბრძოლა სიმართლესა და ტყუილს შორის. ჩვენი წარმომადგენელი ვერ იქნება ზურა აბაშიძე და ყველა ერთად მოუწოდოთ: გადადგეს ზურა აბაშიძე, გაუმარჯოს ერთიან თავისუფალ საქართველოს. დღეს ჩვენ აქ მოვედით აბაშიძე-კარასინის ფორმატის გაუქმების მოთხოვნით და რატომ ეს ყველა ჩვენთაგანმა კარგად ვიცით: გადადგეს აბაშიძე, გადადგეს აუცილებლად და ეს გარდაუვალია, ვერ წავა ჩვენ წინააღმდეგ, ვიც აქ დგავართ. დღევანდელ აქციას ასევე შემოვერთნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები და ასევე ყოფილი მაღალჩინოსნებიც. ისინი აცხადებენ, რომ ერთის მხრივ სახელმწიფოს დეკლარირებული აქვს ევროპული საგარეო კურსი, მეორეს მხრივ კი ისინი ახორციელებენ ისეთ ქმედებებს, რომელიც ხელს უშლის თავად ამ კურსის განხორციელებას და სწრაფოს ევროატლანტიკური სტრუქტურებისაკენ და მათ შორის ერთ-ერთი ასეთი არის სწორედ აბაშიძე-კარასინის ფორმატი. ქართული ოცნების მთავრობა მოიტანა ქართულ პოლიტიკაში გაორების პოლიტიკა, ერთი მხრივ დეკლარირებული სწრაფვა დასავლური სტრუქტურებისაკენ, მეორე მხრივ კი დაქვემდებარებული პოლიტიკა, ერთმნიშვნელოვნად დაქვემდებარებული პოლიტიკა რუსეთზე, მისი გავლენის სფეროს აღიარება და დღეს სწორედ აი ადამიანები აპროტესტებენ სწორედ ამას. არც ერთი ძირეული საკითხი, რომელიც ქართულ ხალხს აწუხებს, გადაწყვეტილი არ არის პირიქით. სწორედ ამ ხელისუფლების მოსვლის შემდეგ და ეგრეთ წოდებული აბაშიძე-კარასინის ფორმატის შემდეგ მოხდა ძალიან ბევრი ქართული სოფლის დაკარგვა ყოველგვარი შეწინააღმდეგების გარეშე და ძალიან ხშირად ცდილობენ საზოგადოება მოატყუონ და რაღაც სახით წვანილში, წვანილის თემაზე სპეკულაციით გააპრაონ ამ ტერიტორიების დაკარგვა. ერთადერთი შედეგი აბაშიძე-კარასინის ფორმატის არის ის, რომ აბაშიძე უკვე გველაპარაკება პუტინის სიტყვებით და აუცილებლად უნდა გადადგეს. აი ეს ზუსტად, ეს დროშა ზუსტად არის სიმბოლო, რომ მათ უნდათ დაბრუნება წარსულში და ჩვენ არ გვინდა წარსულში დაბრუნება. როგორც უკვე გითხარით, აქცია მთავრობის კანცელარიასთან უკვე დასრულებულია. დაახლოებით 9:30 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა აღნიშნული აქცია და გაისმოდა აქ მთავრობის კანცელარიასთან ის მოწოდებები, რომელიც თქვენ უკვე მოისმინეთ. როგორც თავად აქციის ორგანიზატორები ამბობენ, მსგავსი მოთხოვნებით აქციებს ისინი მომავალშიც გააგრძელებენ. მადლობა ნოდარ. ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა მოამბის ეთერში.